ისე რომ თქვათ, რადგან არის სიხსი, გადავწვიტე ჩამედე რამე მისთვის ისი, ამ სიმღერას ჩუქნი და იყოს ისი, ზუსტადაც რომ არის მისი საკადრისი, რომ მითხრათ მასზე უგუდუ ამელია, ყოველ კვირას ანჯავს დამპალი პახმელია, ყუილით და სიცრუით მელოდება ბიჭი, საიდან გაქვს ამდენი აფერისტის ნიჭი, როცა საღამოს ოთხსაათზე ირეკავ, გავიდა საათი და რამის უკვე გავრეკე, ისე ვაკიჟებულმა სულინები დავრეკე, რეკავ და რეკავ გულისაც არიღებ, სახში გაგუნებ, გარებ ჩამოგიღებ, გავდიშდი რამის ჩვიდან გადავიდე, ვერთო რა დაგიშავე, რატომ არა მინდე. შენი დღეისა და ხვალისა, მე თუ რამეს ვუოდეთ ვაბაზროთ მაისა, ისიც ჩემსავით თითმის მოსპე კაცი, და თუ რამეს ვუოდეთ დამბრიდეთ ბრაცი, თვითონ მაგრამ იდეა გულაობს ბარებში, სამჯიკას დალებს და პლატაობს კალებში, რაც ჩათლახიც არის ეთქობა თვალებში, მეორე დღეს კი იხჩობა ვალებში, არ ვიცი სად გადავარდე, მე საქციელებზე როგორ არა ვარდე, რეკავ და არიღებ სამია თუ დღე, ან ის იქნება ან კიდევ მე, რეკავ და რეკავ ხურმისაც არიღებ, სახში კი გაგუნებ, გარებ ჩამოგიღებ, გავგიჟდი რამის ჭკუიდან გადავიდე, ღმერთო რა დაგიშავე, რატომ არ დამინდე.